1922 წლიდან გიორგი ებმეო ფართო სამეცნიერო მუშაობაში. ივანე ჯავახიშვილის მიწვევით იგი იწყებს მუშაობას საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში. შემდგომ არქეოლოგიას მოსინჯა, მაგრამ გულმა ეთნოლოგიისკენ გაუწია. მის პირველ ნაშრომს მაღალი შეფასება მისცა ივანე ჯავახიშვილმა. სახელმწიფო მუზეუმში ის აყალიბებს პირველ ხუთკაციან უჯრედს, რომელმაც თავის ზურგზე გადაიტანა დარგი ჩამოყალიბების ციძნელები, რასაც ისიც ართულებდა, რომ გიორგი ჩიტაია, როგორც პოლიტიკურად არასანდო პირი, გაასამართლეს და 1923 წლიდან 1924 წლის 15 იანვრამდე მეტეხის ციხეში ჩასვეს. ციხიდან განთავისუფლების შემდეგ კვლავ განაგრძო მეცნიერული მუშაობა და 1924 წლის ზაფხულში მესხეთის ეთნოგრაფიულ ექსპედიციაში მიემგზავრება. ამ პერიოდს დაემთხვა აგვისტო ცნობილი მოვლენები საქართველოში და აჯანყების ორგანიზების ბრალდებით გიორგი ჩიტაია არქიტექტორ მიხეილ შავიშვილთან ერთად დააპატიმრეს და დახვრეტა მიუსაჯეს. ახაციხის ციხის საკანში ორი დღე ელოდნენ განაჩენის ასრულებას, მაგრამ მოულოდნელად განთავისუფლება ამცნეს. სინამდვილე კი რამდენიმე წლის შემდეგ შეიტყო. ჩვენ და საბედნიეროდ სამეულის ერთ-ერთი წევრი, ახაციხის აღმასკოვის თავმჯდომარე გაბუნია, ჩემი პეტერბურგელი ამხანაგი აღმოჩნდა. მას უთქვამს, ერთი დღით გადავდოთ დახვრეტაო. მეორე დღეს კი მოსულა სერგო ორჯონიკიძის ბრძანება დახვრეტების შეწყვეტაზე. ჩვენ კი სიკვდილი იმ ღამეს უკვე ვნახეთ. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი ჩიტაია შემდგომ მთლიანად ჩამოსცილდა პოლიტიკას, წარსულის ეს პერიოდი მძიმე ტვირთად გაყვა მთელს მის ცხოვრებას. სწორედ გიორგი ჩიტაიას თავდაუზოგავი მუშაობის ნაყოფია ჯერ ხუთკაციანი ჯგუფის, ხოლო შემდგომ ეთნოლოგთა მრავალრიცხოვანი კოლექტივის შექმნა. ცხოვრების გზასა და დარგის განვითარებასთან დაკავშირებულ საქმიანობაში მას გვერდით ედგა მისი მეუღლე და ცნობილი ქართველი მეცნიერი ვერა ბარდაველიძე, რომელთან სანიმუშო ურთიერთობებმა, მეგობრობამ და კეთილსინდისიერმა მეცნიერულმა ღვაწლმა დიდი ძალა მისცა ქართული ეროვნული მეცნიერების განვითარებას. საქართველოს გასაბჭოების შემდეგ 1930 წლის საბჭოთა მუზეუმის პირველ მყრილობამ უარყო ეთნოლოგია როგორც სამეცნიერო დისციპლინა. მიუხედავად ამისა, საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში მუშაობა არ შეწყვეტილა. ამ დროს ეთნოლოგთა რიცხვებს ემატებიან ხარაძე და რობაქიძე, რომლებიც თავდაუზოგავად იბრძვიან დარგის განვითარებისათვის.